Pandemia, tituli, chuangani, schore, was ich amoid, dat riesest, regisagrs, noblet, chatola, kalakis, kutschevsch, serno, bada, gansa, utrebit, stumrabis, migabachla, ola, zemedat, mochut, de sagrism, schore, blebs, enadrebat. Amboben rum, pandemie, sulazare, chinet, tumza, matu, sazogadobisgan, isolireba, emotiuri, achmachenda, tanatim, denadrum, coronavirus, segabrazebul, makalbat, on ma, emotiebis, tropepschiski, gadaidana. Ech, rak argat, schorobdit. Es zats iho piruzi, ahla saidan movarda, es coronavirusi. Ეს ქალაქის მოხუცებულ დასახლია. Მიუხედავად ქვეყანაში არსებული მდგომარეობისა, აქ პოზიტიური განწყობა შენარჩუნებული აქვთ. Სტუმრებს მონატრებული მოხუცები დღის დიდ ნაწილს ერთად ატარებენ. Სამაგიდო თამაშები, ფილმები თუ მუსიკალური საათები მათ დღებს უფრო მხიარულს ხდის. Ყველაფერთან ერთად როგორც თავად ვიღობიან მიმდინარე მოვლენების შესახებ ყოველთვის ფლობენ ინფორმაციას, თუმცა არც რეკომენდაციები ავიწყდებათ და სიახლეებს ზომიერად დღეში ერთხელ ან ორჯერ ეცნობიან. Დილით და საღამოთ საინფორმაციო სუადრე Ich habe mich nicht mehr so gut gemacht. Ich habe mich nicht mehr so gut საგანგებო მდგომარეობა და კომენდანტის საათი ბევრ მათგანში მძიმე მოგონებებს იწვევს. გოგუცა მამუკაშვილი ჩვენს კამერებთან 9 აპრილის მოვლენების დროს გამოცხადებულ საგანგებო მდგომარეობას ეხსენებს. მისი თქმით ძველი გამოცდილებისგან განსხვავებით დღეს მტერი უხილავია და ამჯერად ჩვენივე კეთილდღეობა ჩვენზეა დამოკიდებული. Ამდენ ჩვეულებრივად გადავიღებდით საშვის მეშვეობით რუსთავში 11 საათამდე უნდა ჩამოსული. 11 საათიდან იწრებოდა კომენდანტის საათი. Ის სხვანაირი იყო ახლა სხვა. ახლა დაცულოთ რა საკვირველია, შენი თა ბედი შენს ხელშია. Ერთი რამ, რაც აქ მცხოვრებლებისთვის არასდროს იცვლება და ვერც პანდემიამ შეცვალა მოგონებებია. მათი ყოველი დღესავსეა განვლილი ცხოვრების კადრებით. ერთხელ მაინც გადმოალაგებენ ისტორიებით სავსე ალბომს და ერთმანეთს ძველ თავგადასავლებს უზიარებენ. როგორც აღმოჩნდა, ეს ჩვევა თუ ტრადიცია სტუმრებს მონატრებული მოხუცებისთვის ახლა დღის მთავარი ნაწილია. Შაობის საქველმოქმედო სახლი გახსნა. Შორენა ბაგრატიონ ფანველიშვილი ერთ-ერთია ხელოვნების მოყვარულთაგან. Მის შემოქმედებას აქ ყველა იცნობს. Პოეზიის საღამოები ხშირად იმართება. Გვიყვება, რომ მისი დღეები პოეზიის გარეშე წარმოუდგენელია. Დამშვიდობებამდე საკუთარი კუთხეც გაგვაცნო და საიდუმლო გაგვიმხილა. Სილამაზე და პოზიტიური განწყობა ყოველთვის გამოსავალია. მოხუცებულთა სახლში ყოველი ახალი დღე თერმოსკრინინგით და ოთახების დეზინფექციით იწყება. Როგორც დაწესებულების ხელმძღვანელი აცხადებს, პროცედურებს აქამდეც აქტიურად ატარებდნენ, თუმცა ახლა ამას უფრო დიდ დროს და რესურსს უთმობენ. Ამ კარანტინის დროს ჩვენ დავკეტეთ ჭიშკარი, როგორც ჰქონდა რეკომენდაცია ჩვენი ხელისუფლებისაგან და ამან ძალიან კარგი შედეგი გამოიღო. Ჩვენ ერთმანეთს დისტანციურად დავემშვიდობთ და შევთანხმდით, რომ შემდეგი შეხვედრისას ერთად უფრო დიდ დროს გავატარებთ და კიდევ ბევრ საინტერესო ამბებს მოუყვებით.